2018 წლის 22 სექტემბერს Checking Georgia's Parklebshi Batumshi საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალი At Black Sea გამართება. სამი დღის განმავლობაში ბათუმში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან სარეკლამო ინდუსტრიაში მოღვაწე წარმატებული ადამიანები მოიყვნენ თავს. თემაზე სასაუბროთ ჩვენი სტუმარია სოფო კეჩხოშვილი, At Black Sea რეკლამის საერთაშორისო ფესტივალის კოორდინატორი. სოფო, დილამშვიდობის. Сопо, мне мгони сачукребит мовида. Амас мне хелцарили ар мовида. Диланшвидобиса. Диланшвидобиса. Да могитанет да ჩვენი ფესტივალის ვიზუალურ სტილში შესრულებული საჩუქრები. საინტერესოა. ну цаინებს რომელი ფერი გნება? მე მგონი ყვითელი. ყვითელი გიხსენთ. განსხვავებული იყო ანახე. გადავიდეთ საქმეზე. ეს არის ბატანა. როგორც ვთქვი, თქვენი ლოგოთი შესრულებულია ხო კონცეფტზე? ეს არის ჩვენი ფესტივალი არის სარეკლამო At Black Sea, რომელიც მე-4 წელია უკვე ტარდება და ყოველ წელს ანახლებთ ვიზუალურ სტილს, ყოველ წელს ძალიან საინტერესო სტილს ვაკეთებთ და ამ სტილში შემდეგ ვასრულებთ საჩუქრებს, კიტებს, რომელიც მონაწილეობს იქნება. და ამ სტილის შეცვლის გარდა კიდე რა იცვლება ზოგადად თვითონ ფესტივალში? ზოგადად ფესტივალი, ну, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოველ წელს ვითარდება, იზრდება მასშტაბში, ვითარდება ასევე, იზრდება ასევე ხარისხი, რომელიც ყოველ წელს ვაუმჯობესებს ამ სტილს და საფო, სანამ იმას ვიტყვით, რომ როგორ უმჯობესდება თვითონ არსი რომ გითხრა ფესტივალის რაში მდგომარეობს. კი ბატონო, ესე იგი, როგორც უკვე ვთქვი, მე-4 წელი ტარდება სარეკლამო ფესტივალია, უკვე მეორე ჯერ ტარდება Checking Georgia's Parklebshi. და სარეკლამო ფესტივალი რას მოიცავს ახლა? სამი ელემენტისგან შედგება. ერთი არის შეჯიბრი სარეკლამო ნამუშევრების, ყველა სააგენტო მსურველს შეუძლია გამოგზავნოს თავისი ნამუშევრები და ჟურის სამი გუნდი ყავს, ეს არის საერთაშორისო სპეციალისტები. ისინი აფასებენ ამ ნამუშევრებს და ფესტივალი სრულდება დაჯილდოების ცერემონიალით. მხოლოდ ვიდეო ნამუშევრებზე საუბარი თუ აუდიო რეკლამაც შეიძლება და ასე შემდეგ. 10 კატეგორია გვაქვს. და ყველანაირი მეკომენტარი. ყველანაირი არის ვიდეო, არის ციფრული, რადიო, დიზაინი, პრინტი და ასე შემდეგ, გარე რეკლამა, ასე რომ გროვდება 10 კატეგორიაში კიდე ქვე კატეგორიებიც არის. უკვე განაცხადი გაკეთება, რამდენი არის მსურველი მონაწილეობის ნიღაბი. ეხლა არის დათვლა ეს ბაზა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ 600-ზე მეტი უკვე არის ნამუშევარი შარხანდელზე. ქვეყანა დაახლოებით 10 არის, 10-ზე მეტიც იქნება. ქართველებს წარმატება როგორია ზოგადად სარეკლამო? ქართველები კი, ანუ ჩვენ იცით ვინც ამ სფეროს ასე თუ ისე ადონ ხო მოსოფო გაგაწყვეტენ ბოდიში ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს სახელის დასახელების უფლება, თუმცა გვახსოვს კი რამდენიმე თვის წინ სარეკლამო კომპანიები, რომლებმაც სერიოზული პრესტიჟული ჯილდოები მიიღეს საერთაშორისო ფესტივალებზე, რომელიც გერმანიაში გამართა და არა მხოლოდ გერმანიაში, ხო? კი ბატონო, კი, უკვე ძალიან დიდ წარმატებას ვახწევთ ქართველი სააგენტოები. როგორია პროგრამა თვითონ 2022-ის? კი ბატონო, ესე გარდა ამ შეჯიბრის, რაც უკვე ვახსენე, ფესტივალს აქვს საგანმანათლებლო ნაწილი, ესე რომ უწოდოთ, ეს არის სემინარები და ვორკშოპები და ესეც ძალიან გაუმჯობეს და წინა წლებთან შედარებით უფრო მრავალფეროვანი გახდა. შარშან დავიწყეთ ვორკშოპის ჩატარება, წელს უკვე რამოდენიმე ესეთი ვორკშოპი არის და მესამე ნაწილი არის გასართობი, ოღონდ ნეტვორკინგი, ანუ მარტო გართობა არ არის, იქ ურთიერთობს ყველა ეს ხალხი, ვინც იქ ჩადის. და სამივე დღეზე ეს სამი ელემენტი განაწილებული არის. კი ბატონო. წელს სასემინარო პროგრამაში, ანუ ორწლიანი მოლაპარაკების შემდეგ, ძალიან ისეთი დიდი ვარსკვლავი ჩამოყვავს ჯესიკა ვოლში, ეს დიდი მოვლენა არის ჩვენ სფეროში, ჩვენ ქვეყანაში და მართლა დიდი წარმატება არის ფესტივალის. სოფო, აი რა მაინტერესებს იცით, ტარდება ეს ფესტივალი? აი ქართველებს, რომლებიც ამ ინდუსტრიაში არიან, ფიზიკურად აი რაში ეხმარებათ მსგავსი ღონისძიება? კი ბატონო, საერთოდ სარეკლამო ფესტივალებში მონაწილეობა ყველა სააგენტოსთვის ძალიან დიდი, ანუ ჩვენს რეიტინგი გვაქვს მაგალითად, რომელშიც ქულებს იწერ ფესტივალში მონაწილეობის. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ რამოდენიმე სააგენტო არის, ვინც საერთაშორისო ფესტივალებზე უკვე მიაღწია წარმატებებს, მაგრამ ეს არის რამოდენიმე კომპანია საქართველოში უამრავი სააგენტო არის ქართული, რომლის დამკვეთი არის რომელი რაღაცა ქვეყანა, რომ გადაიღოს ან კლიპი, ან რაღაცა, არ ვიცი, რაც შეიძლება გააკეთოს.
გააკეთოს ასეთ კომპანიებმა საერთაშორისო ბაზარზე. კი, რა თქმა უნდა. და ეს ასე ხდებანო, აქ ჩამოდიან, აქ მონაწილეობენ სააგენტოები სხვა ქვეყნებიდან, მაგალითად ჯურის წევრები სხვა ქვეყნის სააგენტოებიდან არიან და ისინი ხედავენ უკვე ქართული სააგენტოების ნამუშევრებს, რომლებიც შეიძლება ესე მასობრივად არ აგზავნიან საფრანგეთში გამართულ ფესტივალზე და აქ ედბლექსიზე ფაქტიურად ყველა ქართული სააგენტოს ნამუშევრებს ხედავთ და ეს საერთაშორისო სტუმრები ყველანი ხედავენ ამ ნამუშევრებს, აინტერესებთ, ეცნობიან, შემდეგ ვთქვათ საქართველოში ჩამოდიან, უფრო აინტერესებს, რომ აი თურმე აქ ასეთი კარგად კეთდება ყველაფერი და მოდი ჩვენც გავაკეთოთ. საფა ბავახსენეთ 10 ქვეყანა, რომელიც მონაწილეობას მიიღებს და წელს ჩაერთვებათ, აი რა ძირითადად რომელი ქვეყნებიდან არიან? ძირითადად ხე ჯერ მაინც ახალგაზრდა ფესტივალი ვართ და ძალიან საერთაშორისო იმასე ვერ გავდი, ძირითადად ეს არის რეგიონი, ანუ ჩვენი სამეზობლო ქვეყნები, თან ფესტივალსაც ბლექსი ქვია და შესაბამისად შავი ზღვის გარშემო რა ქვეყნებიც არის ისინი შემოგროვდნენ, აი ეს ქვეყნებია. თუმცა როდესაც იგებენ აქ მონაწილეობით, ანუ რა სარგებელი აქვს მათ? გამოცდილებას იძენენ და უშუალოდ შეიძლება დაკვეთები მიიღონ მათაც როგორც ქართულმა კომპანიამ. კი ბატონო, და ასევე ანუ ეს ასეთ ღონისძიებებზე ძალიან დიდ ინსპირაციას იღებ, რაც მე მთელი წელი გეხმარება იმაში, რომ უკეთესი ნამუშევრები გააკეთო. ეს სემინარები ხო, გამოცდილი უკვე ცნობილი ადამიანები, რომლებსაც დიდ წარმატებას მიაღწიეს, გიზიარებენ თავის გამოცდილებას და ეს შენთვის ძალიან დიდი ინსპირაცია არის და მე ჩვენ ვხედავთ წლის განმავლობაში. ჩვენი ქართული კომპანიები თუ იღებენ მონაწილეობა მსგავს აქციებში, რომელიც უცხო ეთის ქვეყნებში ტარდება? კი, რა თქმა უნდა, იღებენ, თუმცა ესეთ დიდი რაოდენობით არა. ანუ შეიძლება 5-6 სააგენტოც ხო? კი, რა თქმა უნდა. სოფო ყველაზე პრესტიჟულად რომელი ფესტივალი ითვლება? კანის ფესტივალი, რა თქმა უნდა, კანი. აჰა. და მინდა აუცილებლად თქვა ძალიან მოკლედ, რომ იმისთვის რომ არ დავაკნინოთ რაღაცნაირად ამ ფესტივალის მნიშვნელობა, ხო? არ ნიშნავს არაფერს ის, რომ დასავლეთის ქვეყნები ამ შემთხვევაში არ აქტიურობენ. გამომდინარე იქიდან, რომ მე თუ არ ვწდები, ეს მინდა რომ დავაზუსტო, თურქეთს აქვს საკმაოდ დიდი წარმატება სარეკლამო მიმართულებით, ხო? სარა იგი ამ კანის ფესტივალზე წელს ანუ ხო, ეს ფესტივალი რომ იწება, ეგრევე ყველა მის შესახებ არიგებს და ყველა არ მოდის მონაწილეობა. და ბოლოს ძალიან მოკლედ რომ გითხრა, რა არის აი ეს ჯილდო? ეს არის ჯილდო. ეს ტალღა არის, ხო? ეს ტალღა არის. ანუ ჩვენთვის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი არის, რომ ბათუმში არის ფესტივალი და თემატურად გვინდა ზღვას დავაკავშიროთ და თვითონ მასალა რის განაც არის გაკეთებული არის შავი ზღვის სანაპიროზე. საკმაოდ სუბუქია, მე მზემენ. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ მოემზადეთ ყველანი, ვინც ჩართულები ხართ ამ სფეროში და ვინც არ ხართ, თქვენც ისიამოვნებთ, იმიტომ რომ ვერ საინტერესო რამეს ნახავთ, ალბათ დასწრება შესაძლებელია, ხო? არა მონაწილე კომპანიების ეს როგორ წელს ეს პირველად მოხდა, წინასწარ გაყიდვა რომ დავასრულე ბილეთის, აღმოჩნდა რომ უკვე იმ რაოდენობას მიაღწია, რომ სემინარზე დასწრება ადგილზე აღარ გაიყიდება, რაც ყოველ წელს ხდებოდა, ადგილზე გაიყიდება მხოლოდ გასართობ ნაწილზე და ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. 22 სექტემბერს ედბლექსი ფესტივალი გაიმართება ბათუმში. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი სოფო კეჩხოშვილი იყო, რეკლამის საერთაშორისო ფესტივალის ედბლექსის კოორდინატორი და ლოგიკურად რეკლამა ჩვენს ეთერში.